ვაზელი ნიროა, აი ვაზელი. ვაზელინი არის თემისი, აქა ქვანახშირის პროდუქტი. 48 სახეობის პროდუქცია მზადდება ქვანახშირისგან. საჭირო პროდუქცია სამზადებელი. ეს არა, შენ შეხედავს, საჭირო ძალიან ისა, მაგრამ ვწელდება ამერიკაში ვაზელინი. ვისი თქვა მითხა, იცი? არა პირდაპირ კი არა, პირდაპირი გააგებით. იქ საჭირო ეს ახალგაზრდობა ყველა ისვას ვაზელინს. მაგათი მოგონილია, არა, ნუ რა გააგებით ახლა შოუ ბიზნესში და იმას თუ აკვირდები, ყველა თმები აქ დაყენებული. არა, რაზე გეკითხები, რაზე გეუბნებით, იცი? ესენი